წინა ვიდეოში ვისაუბრეთ მოთხოვნის კანონზე და ვთქვით, რომ ძირითადი იდეა მოთხოვნის კანონის არის, რომ ფასი თუ გაიზარდა რაღაც საქონლის, მაშინ ამ საქონელზე, ამ პროდუქტზე მოთხოვნილი რაოდენობა შემცირდება და პირიქით, ფასი თუ შემცირდა, უფრო მეტ ხალხს მოუნდება, რომ შეიძინოს ეს რაღაც საქონელი. Და მაგალითი განვიხილეთ, სადაც თქვათ რაღაც წიგნს ვყიდი და როგორი არის მოთხოვნა ამ წიგნის და ნახეთ რაღაც მრუდი. Და ვთქვით, რომ ეს ყველაფერი მუშაობს მაშინ, როცა სხვა პირობები არის თანაბარი. Და მოდი რაღაცები შევცვალოთ ამ სხვა პირობებიდან და ნახოთ, როგორ შეიცვლება, ან საერთოდ რა შეიცვლება, ეგ ნახოთ მოდი. ვთქვათ, ავიღოთ ასეთი ცნება, მონათესავე, ვი, ცუდი საწერი იარაღი მაქვს არჩეული, მონათესავე, სავე, საქონლის ფასი. საქონლის ფასი. მონათესავე საქონლის ფასი რას ნიშნავს? Უბრალოდ იმ პროდუქტების ფასი, რომელიც რაღაცნაირად დაკავშირებულია მსგავსია ჩემს პროდუქტთან, თუნდაც სხვა წიგნები მაგალითად. სხვა წიგნები არის მონათესავე საქონელი, მონათესავე პროდუქტი ჩემი წიგნის. Თუ შეიცვალა, ესე იგი პირველი შემთხვევა იყოს ეგ, პირველი შემთხვევა განვიხილოთ, თქვათ სხვა წიგნების ფასი, სხვა წიგნები კნები გაძვირდა, ხო? გაძვირდა. ესე იგი მოიმატა სხვა წიგნების ფასმა. და შეიძლება უფრო მარტივი წარმოსადგენი იყოს, თქვათ ელექტრონულ წიგნზე იყოს საუბარი, იმიტომ რომ სხვა მაგალითი, მეორე მაგალითსაც უფრო მარტივად მოვიყვან და ის უფრო მარტივი წარმოსადგენია რატომღაც, რომ ყველა წიგნის ფასი უცებ ერთად გაიზარდოს, თქვათ რაღაც მოხდა, რამაც გამოიწვია ის, რომ მოდი ონლაინ წიგნების ფასები გავზარდოთ სიტყვაზე. მაშინ სხვა წიგნების გაძვირება რას ნიშნავს, თუ ჩემი წიგნი იგივე ფასად გაიყიდა მაინც? ეგ ნიშნავს იმას, რომ ახლა ჩემი წიგნი, რომელიც დარჩა იგივე ფასზე და ამ დროს ყველაფერი სხვა გაძვირდა, შეიძლება უფრო სასურველად გამოიყურებოდეს სხვებისთვის, ხო? ანუ მიუხედავად იმისა, რა ღირს მოცემულ მომენტში ჩემი წიგნი, შეიძლება ღირდეს, მეცადმოდი რამე ფერს ავიღებ, რაც აქ არ მაქვს, შეიძლება ღირდეს 2 ლარი, შეიძლება ღირდეს 4, 6, ასე შემდეგ, თუ სხვა საქონლის ან სხვა წიგნების ფასი გაძვირდა, მაშინ ჩემი წიგნი გამოიყურება უფრო სასურველად, ხო? ანუ რა ვიცი, ეს წიგნი გაძვირდა და ეს არც ისე ძვირია და მოდი ამას ვიყიდი, ანუ უფრო იზრდება მაგის შანსი. მიუხედავად იმისა, ვართ 2 ლარზე, ვართ 4 ლარზე, ანუ რა ღირს ჩემი წიგნი მიუხედავად მაგის, ხო? ანუ ნებისმიერ შემთხვევაში, ეს სხვაგვარად რომ თქვათ, უფრო მარტივი წარმოსადგენი ასეა. წარმოვიდგინოთ, რომ თქვათ ღირდა ჩემი წიგნი 8 ლარი და სხვა წიგნებსაც რაღაც ფასი ჰქონდა და შემდეგ ერთ დღესაც რატომღაც ან რაღაც პერიოდში უცებ გაძვირდა ეს სხვა წიგნები და ეს დარჩა 8 ლარი. მაშინ აქამდე რაც იყო მოთხოვნა ამ 8 ლარიან წიგნზე, რომელიც მე დავწერე, ახლა მაინც მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება ცოტა ძვირი არის დანარჩენ ვარიანტებთან შედარებით, ახლა მაინც გაიზრდება მოთხოვნა, ხო? იმიტომ რომ სხვა რაღაცების ფასი გაიზარდა, ჩემი დარჩა იგივე. ეს ნიშნავს, რომ ესე იგი ყველა ფასის, თითოეული ფასის შემთხვევაში მოხდება ეგ, რაც ნიშნავს, რომ მთლიანად ეს მრუდი წაინაცვლებს, ხო? ესე იგი, მთელი აი ეს მრუდი წაინაცვლებს. აი აქეთ გვექნება. მოდი ამით გავავლებ. გამოჩნდეს ცოტა უკეთ. ესე იგი, მთელი აი ეს მრუდი წაინაცვლებს და შეგვიძლია ამას დავარქვათ შემთხვევა 1. ესე იგი, ეს არის შემთხვევა 1. ანუ სხვა წიგნების ფასმა რომ მოიმატა, მაშინ გაიზარდა მოთხოვნა ჩემს წიგნზე. და ნუ პირიქითაც შეგვიძლია წარმოვიდგინოთ, ხო? მე ვიყიდი რაღაც 6 ლარად და სხვა წიგნების რაღაცა თანხებად იყიდება და შემდეგ უცებ გაიაფთა ყველაფერი და მე არ გავაიაფე. მაშინ ვიღაცა იტყვის, რომ რა ვიცი, ეს ძვირად იყიდება რაღაც, მე მგონი და მოდი თუ დაუკლო მე ვიყიდი. ანუ უფრო მეტი შანსი არის, რომ აღარ იყიდოს ვიღაცა, ვინც აქამდე ყიდულობდა და პირიქით დაეცემა, ანუ მოთხოვნის მთელი მრუდი და გახსოვთ, ხო, ალბათ მოთხოვნა არის ურთიერთ კავშირი ამ ორ სიდიდეს შორის და არა რაღაც კონკრეტული დეტალი, კონკრეტული ერთი მონაცემი, წაინაცვლებს საპირისპირო მიმართულებით. ახლა ეს, ანუ სხვა წიგნები გაძვირდა და სხვა წიგნებზე საუბარი ზოგადად, ეს წიგნები, ეს საქონელი წარმოადგენს ჩამანაცვლებელ საქონელს, ხო? ანუ იდეა არის ის, რომ ვიღაც ადამიანისთვის შეიძლება მარტივად ჩანაცვლებადი იყოს ჩემი წიგნი სხვა წიგნით. ნუ წიგნის ყიდვა უნდა, შეიძლება ჩემი წიგნის წაკითხვა უნდა და მაგრამ რაღაც ფასი არ მოსწონს და მოდი ამიტომ სხვა წიგნს იყიდის. ანუ ეს არის ჩამნაცვლებელი, მოდი მივაწერ. ესე იგი ეს არის ჩამნაცვლებელი. ჩამნაცვლებელი საქონელი. ასევე განვიხილოთ, მოდი ცოტა სხვანაირი საქონელი განვიხილოთ და ქვემოთ დავწერ, იმიტომ რომ ზევით მე მგონი აღარ დამეტევა. ესე იგი მეორე შემთხვევა,
ეს იქნება შემავსებელი საქონელი და ინტერნეტ, ანუ e-book უნდა დამეწერა და რატომაც ჯერ წიგნი რომ დავწერე, ახლა e-წიგნი გამოვიდა, მოდი ფრჩხილებში მაინც მივაწერ e-books, რომ ვიცოდეთ რაზეა საუბარი. ანუ e-books-ზე არის საუბარი, ხო? რომელიც მაგალითად შეგვიძლია წავიკითხოთ Kindle-ში. და ეს გვაძლევს მეორე მაგალითს, თქვათ Kindle-ის ფასი გაიზარდა, ანუ Kindle გაცვირდა. ანუ რაღაც ან Kindle ან შეიძლება და რაღაც სხვა პროდუქტი მეთქვა, მაგრამ Kindle არის ხოლმე როგორც წესი დაკავშირებული უფრო ამ ასეთი წიგნების საკითხასთან. თქვათ გაზვირდა, გაიზარდა Kindle-ის ფასი. ეს რას გამოიწვევს? ანუ შეგიძლიათ შეაჩეროთ ვიდეო და დაფიქრდეთ თქვენ თვითონ, ანუ აი წარმოიდგინეთ რომ უცებ გაზვირდა Kindle, ანუ ის პროდუქტი, რომელსაც იყენებენ ადამიანები იმისთვის რომ წაიკითხონ წიგნები, ხო? Ну логикури არის ის რომ თუ Kindle გაძვირდა, ესე იგი ნებისმიერი ფასისთვის ერთი და იგივე რეალობა იქნება რომ აქამდე თუ შოულობდნენ Kindle-ს რაღაც ფასად, ახლა უფრო ძვირადი შოვიან, რაც თვითონ Kindle-ზე შეამცირებს მოთხოვნას და თავის მხრივ მაგას გავლენა ექნება იმაზე რამდენად შეძლებენ საერთოდ რომ წაიკითხონ ჩემი წიგნი. ესე იგი პირიქით, ანუ ნებისმიერი ფასისთვის იქნება ეს 10 ლარად ვყიდით თუ 8 ლარად ვყიდით თუ რამდენად ვყიდით, თუ შემოსებელი საქონლის ფასი გაიზარდა, ეს გამოიწვევს შემცირებას მოთხოვნის, ანუ თვითონ მრუდი წაინაცვლებს მარცხნივ, იმიტომ რომ ნებისმიერი ფასისთვის მოთხოვნილი რაოდენობა შემცირდება. ესე იგი ორი შემთხვევა გავარჩიეთ. მოდი აქ დავწერ. შემოსებელი. ეს არის შემოსებელი საქონელი. ესე იგი ორი შემთხვევა ნახეთ, როცა ფაქტორები იცვლება. ერთი არის როცა ანუ მონათესავე საქონლის შემთხვევაში გავარჩიეთ, ხო? ერთია როცა სხვა წიგნები გაძვირდა და ნუ სხვა წიგნები თუ გაძვირდა და ჩემი წიგნის ფასი იგივე დარჩა, მაშინ მოთხოვნა გაიზრდება ჩემს წიგნებზე და თუ პირიქით შემცირდა და მე იგივე დავტოვე შემცირდება და შემავსებელი საქონლის ფასი თუ გაიზარდა, ეს ნიშნავს რომ მასზე მოთხოვნა დაეცემა და ამიტომ ჩემს პროდუქტზეც მოთხოვნა დაეცემა. და ისევ მნიშვნელოვანია მივაქციოთ ყურადღება იმას, რომ ამ შემთხვევაში თვითონ მოთხოვნა შეიცვალა. ანუ მთელი ურთიერთდამოკიდებულება შეიცვალა ორ სიდიდეს შორის და არა უბრალოდ მოთხოვნილი რაოდენობა. ანუ მე თუ მინდა ვისაუბრო იმაზე, ფას რომ ვცვლი ჩემი პროდუქტის, როგორ იცვლება მოთხოვნილი რაოდენობა, მაშინ აი ეს ფაქტორები გაჩერებული მაქვს, რომ აი ამ ერთ მრუდზე ვიმოძრავ. მაგრამ ეს ფაქტორი თუ შეიცვალა, მაშინ თვითონ ამ მრუდსაც წაანაცვლებს.